მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Epigamer-ი და მე დღეს გადავიღებ Brawl Stars. მოკლედ, როგორც ხედავთ, გავიდა ერთი დღე რაც ვიყიდე Brawl Pass-ი და მაქვს მოკლედ ბაირონის სამი სკინი და მოკლედ ვფიქრობ რომ ვიყიდო იმის პასიც რა, პრო პასი. და პრო პასს ვიყიდი თან აი უეჭველზე უეჭველი, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა მანდ პრიზები ბევრი იყო. ხო და მოკლედ ავკაჩე უკვე ბიბი 264 თასზე, გუშინ რო ავიღეთ ბიბი. და მოკლედ აქ არის კიდევ ჩემი ჰაიპერჩარჯიანი ბაფიანი ბიბი, რომელსაც ანუ მეტი ბაფი არ მაქვს რა ჯერ დაგებული, მაგრამ მალე დავაგდებთ დიდი იმედი მაქვს. ხო და მოკლედ ხალხო, მე დღეს ავქაჩავ მორტის 200 თასამდე. ოკეი, let's მოდი. აუ. მოდი აქ. მოღრიალე. მიდი აუ. ე უმარტილესად. ასიანი შევიდოდი არა და კარებში. აი ეს მატჩი გაიწელება აშკარად, იმიტომ რომ ჩემი კლიპობით აი იცი რა. იო, აუ. კაი, ბიჭო, მოდი! ეს ახალი ტიმეიტები რა ნერვოები რა. რა ცდილობენ ადამიანს ნერვოზობენ. კაი. ოკეი. აი რატო ვტვალობ? მოკეტებული. კიდე ალბათ ხო იცით. ესეც ასე. 3000 ბლინკი, 19 თასი და მოვიმატეთ რამდენი? ფუ შენი. დავაი აბა, ხალხო. კაი რა. დავაი ზედაპინი. ნაის. აუ ისე დააკვირდით რომ პინპაკები აღარ არის, მე ეხა შევამჩნიე. კლედ ჩვენ ვართ უკვე მე რამდენი თაიერზე? 36 თაიერი. ნაის. Oh my god. ეს თუ ქართველია, ლაიქ ამ ქართველს. Oh yeah. Nice. ეს თუ ქართველია, ლექსვა წერია და იმიტომ მივხვდი რომ ანუ მგონი ქართველია. აა მოხართ ბიჭო ნაკლები. რატო არ ვიცი. ალბათ ძალიან განაკლი დასუპერსელი. და რა ანუ რა, იმიტომ რომ ახლა მარტო აღარ მოიწყებს. და ნელ-ნელა ავიმატოთ თასები. ნაის. სუპერსელ კაი ხიკია, მაგრამ ამ თამაშში მე ჩამრიცველი აღარ ვარ მე. რა. ამ დროს მე მეორე დღეს ახლა წამოვიდგინე. აი წავიწყე. მოგება მარტოზე ვერ შემიძლია, იმიტომ რომ თუ სამი კაცი გიდგა წინაშე და ახლა. ოკეი. მორტისი. ამ ხელს არ წავაგებ მარტო. და ეგ მოჯადოებული ჩახვეხი იდეალურად. მარტო ბაი. ოკეი. Oh yeah, nice. მარტივად. ხალხო ისე რამე საშიში სცენარი ხო არ მოგემატათ? თავის თავიდან. ისე თუ რამე საშიში სცენარი მოგემატათ, კი არა და მოგენატრათ, შემიძლია დავტოვო. ანუ ეგ თქვენი გადაწყვეტილება არის ხალხო რა უკვე. შემიძლია დაგიდოთ ძალიან მარტივად. რაიმე საშიში, მაგალითად, რავი, Resident Evil 8. აა და ასევე გამოიწერეთ ჩემ მეგობრის არხი, PMG ნიკას არხი, რადგანაც მოემატოს მას გამომწერები. და ასევე, ანუ კაი კონტენტი შემოგთავაზობთ, უკვე დაგავ პირველი ვიდეო და მაგ ვიდეოს როგორც კარგად მიმართებდით, Resident Evil-ია რა, მოკლედ Resident Evil 4. და მე მინდა რომ გადავიღო 8, მაგრამ მოდი ვნახოთ. თუ თქვენ მოგენატრათ არხზე საშიში კონტენტი გადავიღებ, მაგრამ თუ არ მოგენატრათ, რა ვიცი. არ გავაკეთებ. აი რა, პროსტა რა საკე. რა მაგარი გოლი იყო. აი მოდით აქ. მაქვს რამე. ეგ არის.. მაქსის სისწრაფით შეუძლია ძალიან სწრაფად გავიტანოთ მოკლედ გოლი. ესეც ასე. აი ქაჩა 200 თასზე ხალხო. 200 კოინი როზასაც ვიღებთ. და 1500 თასზე ავალბათ. ნუ ხო. Nice. 17 საათში გაიხსნებაო, რისთვის ვიყიდე Brawl Pass-ი? ექსტრა ქვესტები. მოკლედ ეს ვიდეო უკვე დასასრულს მივახვალ და არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, დალაიქება და ასევე ზარისხი ლაკის ჩართვა, რომ არ გამოგრჩეთ ახალი ვიდეოები და პირველმა თქვენ ნახოთ. მოკლედ ხალხო, ასევე იმას დავამატებ, რომ გამოიწეროთ PMG ნიკას არხი, დაულაიქოთ ვიდეო და გადააზიაროთ ერთმანეთში, მოკლედ რა, რომ უფრო მალე ავიდეს ის გამომწერებზე. წინასწარ ყველას მადლობა და peace!